ბათუმში მცხოვრები სოციალურად დაუცველი 5 ოჯახი დღეს აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე მავთანდილ ბერიძემ კოლეგებთან ერთად მოინახულა. მათ სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას გაეცნო და სააღმდგომო ნობათი გადასცა. ბერიძემ დღესვე პირობა დადო, რომ ოჯახებს პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტაციის აღებასა და საკუთრების დარეგისტრირებაში იურიდიულ კონსულტაციებს უმაღლესი საბჭო გაუწევს. როგორც უმაღლესი საბჭოს დეპუტატებმა განაცხადეს, სააღმდგომო პასკა და კვერცხი საკუთარი სახლებიდან წაიღეს, ამიტომ ქმედება წინა საარჩევნო დამომრჩევლის მოსყიდვა და არ შეიძლება ითვალოს. არაფერი ისეთი განსაკუთრებული ჩვენ არ გაგვიკეთებია, სახლიდან ოჯახიდან წამოვიღეთ რაღაცა, რაც ჩვენ ჩვეულებრივ აღდგომას ეს არის პასკა კვერცხები და რაღაც პროდუქტები ცოტა თავი მოუყარეთ და უბრალოდ მოვედით ისეთ ადამიანებთან, რომელთანაც არავინ არ მოდის. არასოდეს ამათთან არც საჩუქარი, არც დახმარება, იმიტომ რომ ამ ადამიანებს არ აქვთ პირადობის მოწმობები. ეს არიან ეგრეთ წოდებული ბომჟები. გასულ წელს წყალდიდობა იყო, მერიის წარმომადგენლები დახმარებას დაგვპირდნენ, თუმცა არავინ მოგვაქცია ყურადღება. ოჯახში ყველა უმუშევარია, სახურავიდან წყალი ჩამოგვდის, შეკეთების საშუალება კი არ გვაქვს. დღეს უმაღლესი საბჭოს წევრები მოვიდნენ სააღდგომო ნობათი მოგვიტანეს და დახმარებას დაგვპირდნენ.